აბჯვანია სახელობის სახელმწიფო ადმინისტრების სკოლაში 2016 წლის მესამე ნაკადის მსმენელებს სერტიფიკატები გადასცეს. Საჯარო მართველობისა და ადმინისტრების პროგრამის ფარგლებში 46 საჯარო მოხელე გადამზადდა. Სწავლება 2 კვირის განმავლობაში მიმდინარეობდა. Პროგრამა საჯარო ორგანიზაციებისა და ადამიანური რესურსების მართვას, ასევე საზოგადოებასთან ურთიერთობასა და კომუნიკაციას მოიცავდა. Წელს უკვე მესამე ნაკადია და ბოლო ნაკადია, რომელიც ზურაბჟანის სახელობის სახელმწიფო ადმინისტრების სკოლა მიიღო. როგორც ისეთ ჩვენთან საჯარო მოხელების გადამზადება ხდება, შესაბამისად კვალდა 46 მსმენელი, 46-ვე მათგანმა წარმატებით დაასრულა სასწავლო კურსი და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის სასწავლო კურსების ხანგრძლივობა შემცირდა და ამით ხელი შეეწყოთ საჯარო მოხელეებს, რომ უფრო ნაკლებ დროში ის მაქსიმუმი ცოდნა შეძლონ და წაიღონ სკოლიდან, რაც მათ გამოადგებათ კარიერულ წინსვლაში. მე როგორც რიგითი სკოლის მსმენელი მოხარული ვარ და მიხარია ძალიან, რომ გავიარე აღნიშნული სკოლის კურსები. უმნიშვნელოვანესი იყო ჩვენთვის როგორც პროფესიული განვითარებისთვის და აქ მიღებულ ცოდნას აუცილებლად გამოვიყენე პრაქტიკულ საქმიანობაში. მინდა უხმესი მადლობა გადაუხადო სკოლის ადმინისტრაციას და დირექციას იმისთვის, რომ იზრუნეს ჩვენთვის და აგვიმაღლეს პროფესიული კვალიფიკაცია.